საბოლჩუნეში იმყოფებოდა ახალი მემარჯვენეების მაჟორიტარობის კანდიდატი წყალტუბოში გოგა ასათიანი. სოფლის მოსახლეობა დეპუტატობის კანდიდატ საყოფაცხოვრებო პრობლემების შესახებ ესაუბრა. ჩუნეშელების თქმით, სოფელს ყურადღებას არავინ აქცევს და მათ გაუსაძლის პირობებში უხდება ცხოვრება. არ არის სოფელში წყალი, არ არის გაზი, არ არის შუქი. შუქი არის ძალიან ცუდ მდგომარეობაში, ხაზები არის სულ გამბული შავი ხაზებით. შუქი მოდის დღეში ძალიან ნაკლებად, იმიტომ რომ ბევრი დატვირთა აქვს სოფელი, თითქმის ერთ ხაზზე ვართ ყველა დამოკიდებული. გზაზე ლაპარაკი სულ ზედმეტი არის. დღეს სამწუხარო რეალობაა, მაგრამ 21 საუკუნის საქართველოს სოფელში ხვდება ყველა ის პრობლემა, რომელიც უკავშირდება ადამიანის ნორმალური ცხოვრების პირობებს. ეხა კონკრეტულად ადამიანები შეწუხებული არიან იმის გამო, რომ დენის ხაზები არის მოუწესრიგებელი და პრაქტიკულად ამ ხელობაში მაცივრის ჩართვა არის შეუძლებელი და მაცივას ვერთავენ ელემენტარულად ადამიანები. ოდნავ კლიმატური პირობების შეცვლა უკვე იმის წინაპირობაა, რომ დენი გაითიშება და აღარ იქნება.